ჩემ თავისუფლებას მივცემდი სულ ორიოდე სიტუამეთქო ეს საკითხის შესახებ. ძალიან ბევრმა მოწუნემ ეკლესიის წერმა იცის სახელი არქიმანდრიტ სოკრატისა, რომელიც ძალიან დიდი მოღვაწე გახლავთ, დიდი მლოცველი ჩვენი ეკლესიისა. და მოგეხსენებათ იგი ძიმე თავად არის, ბოლო ერთი კვირაა და მე ვთხოვდი ჩვენს მაყურებელს, რომ მოეხსენებინა ის ლოცვებში, იმიტომ რომ მისი ლოცვებით, მამა სოკრატის ლოცვებით ძალიან ბევრი ადამიანი განკურნებულა, ძალიან ბევრი ადამიანი შვება მიუღია. ეს მართლაც დიდი საჩუქარია, რომ ჩვენს თანამედროვეობაში ესეთი მოწვლილი ადამიანი ყავს, ესეთი მოწმუნე ადამიანი ყავს, ამიტომ ჩვენი მხრიდან სწორი და ქრისტიანული საქციელი იქნება, თუკი ჩვენ ვილოცებთ მისთვის. ღმერთმა მოიხსენოს მამა სოკრატე და გამოაჯანმრთელოს. დიდი მადლობა მამაო, გასაუბრებოდა ჯვრის მამის სახელობის ტაძრის თავსახური დეკანის ზურაბ ცხოვრებაძე. ახლა ერთად აღვნიშნოთ